გამარჯობა, მე მაქსი ვარ და დღეს განვიხილავთ Burger Lion's Taki's, Wendy's-დან და Hungry Man's chips-ებს, როგორც random პროდუქტი მაღაზიიდან. დავიწყოთ Burger ლომების პაკეტის გახსნით. რა უცებ მივაყარეთ? მაგარია. Burger ლომებს არ მოქონდათ სახელოსნომდე, delivery აქამდე არ წდებოდა. შემობანში არის Burger ლომები და გზად წამოვიღე მე თვითონ რა, ოღონდ როგორ იცი? Glovo's pickup ვერ ვიპოვე, ან არ ქონდა, არ ვიცი და კურიერს შევუკვეთე, მე საპორტს მიწერე, უთხარი cancel-თქო. რადგან მე მივედი თვითონ Burger ლომებში, ცოტა რაღაცები გადავიღე კიდე. აი ესეთი ლამაზი ადგილია ეს ჩვენი Burger ლომები, შეხედე. წონაშია ჩაფრული ეგეთ ადგილები მიყვარს და ჩემი მაგიური ბეჭედი ყველაფერს ხსნის. განსაკუთრებით ლუდს. წავედი ბარში. შია, მაგრამ შია. მაგრამ ვიღაცამ არ დამიწეროთ ეხლა რომ რეკლამას აკეთებო და რაღაცა, თორე აი კაროჩე რა. ყველა ძალიან ეგარმევასება ხო იცი? ბიჭებს უთხარი რომ შეკვეთა იგვიანებს მეთქი, არა და მე დავიგვიანებ. აი ხლა. ერთად გამოვუწყინ ამაცახები, განახაცნე და რაღაცა ბურგერი, სულ 4 ბურგერია, აქედან ერთი არის ჩიზბურგერი. ჩიზბურგერი, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ჩიზბურგერი არის ეს ბურგერი, რომელიც მიხედვითაც ხვდები ესა თუ ის საბურგერე, კარგ ბურგერს აკეთებს თუ არა. ეს ტეპშები ამათ არ მოუტანიათ, ეს აქ იყო. ესე იგი, ერთი ბურგერი, ორი ბურგერი, საკმაოდ დიდი ბურგერებია, როგორც თავში აღნიშნე. ესენი მე მგონი არ უნდა მოეყოლებინათ, მაგრამ იქ რომ მივედი მიცნეს და თქვენს რო რეკლამას ვიკეთებო და არა მეთქი და მაგიტომ მომცეს ეს ხელთმანები, თორე იქ არ ეწერო ხელთმანი, დამატებით ხარ და 59 ხირდა, ამიტომ ეს არ გეთხლებათ. ეს მესამე ბურგერი 4-5-ია? ოკეი, ეს კიდე ერთი ბურგერი, ეს არის კარტოფილი და ნაგეტები. ოპ. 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 ნახე როგორ გამოიყურება. არა. მოდი არ მინდა ჯერ. სამი ცალი соуსი, აქედან ერთი ყოლია, ერთი სპეცი соуსია და ერთი კიდე კეჩუპი, რომელიც კარტოფილს ძალიან უხდება. და კიდე მეტი ხელთათმანები. Coca-Cola მანქანაში დამრჩა. ეს რაღაცები მოგცეს, თანდათან დავიწყოთ ამათი გასინჯვა. Wendy's-დან Taki's Burger-ის გამოძახებული გვაქვს და გზაშია და რო შემოგვეწევა, ეგეც გავსინჯოთ. მაგისთვის რაღაც ცალკე ვიდეოს რაღაც არ მინდოდა და ხო, ეგ არის, დავიწყეთ. დავიწყოთ ყველაზე დიდი. ამას შეხედე რა. არ ვიცი ეს რომელი ბურგერია, ეს არაწერია ბურგერებს რომელია და გამიჭirdება ეხა მე ამის გამოცნობა, მაგრამ ამ ბურგერს შეგნით კატლეტები კი არა აქვს, ანუ what ყველის ტბადგაში იქ საერთოდ რა ხდება? რანაირია რომელი ბურგერია? ფასი როგორ გითხრათ, არ ვიცი. რას ვაპირებდი იცი რომ ეს ყველები მაგრიდან დამესხა, მაგრამ მე გამახსენდა რომ ყველაზე ცუდი რაღაცა დედამიწაზე რასაც ბურგერს უკეთებენ ხოლმე და ეგ არის რომანტიზირებული, არის ზემოდან რომ ყველას ახავენ. როგორ მეზიზღება იცი? ზემოდან რატო ახავენ ყველას? მე არის რა ჭუჭიანია ეს ბურგერი, რა ხელს მოკიდებ, ჩაკმე ჩავ, პირდაც გისვია, ხელდაც გისვია. ყველი უნდა იყოს შიგნით. ზემოდან რა უნდა ყველას, ბიჭო? ბიგ სემი თუ ვიღაცა აკეთებს ხოლმე მსგავს რაღაცებს და აი ესე ქენით რა. ნი ბურგერს მაფატიეთ. აუ, ეს სერიოზული ბრაღიცნეთა ეს ჩემი. რამდენი ხორცი, შრომა და ენერგიაა ჩადებული. ხوارდ გაგიჟდით ხალხო. ამას შეხედე. ბიჭო! ამის გასინჯვა მე ძალიან დიდხანს მინდოდა. პირველად ჭამ ამას გასინჯული არა მაქვს და როგორც წინა ვიდეოში გთხოვეთ და კომენტარებში დამიწერეთ თქო და დამიწერეთ კომენტარებში, აი ეგ კომენტარია და ბევრი ლაიქები რომელსაც ექნება მაგას გამოიძახებ თქო. რაღაცა ეგეთი მოკლედ რა, ძალიან დიდი მადლობა ვინც მირჩია Burger ლომები, იმიტომ რომ აი ხა ვიზუალით ძალიან აღფრთოვანებული ვარ და გემო არ ვიცი. ამას ახლა რეები აქვს, მაგის ჩამოსვლას არ დავიწყებ. აშკარად ხედავთ თქვენს რომ ძალიან ბევრი რაღაცა აქვს და ძალიან მაინტერესებს აი ამ ბურგერს რა გემო აქვს. უნდა ბიჭო. ვაუ. ვაუ. ძალიან მაგარია ბიჭო. ერთიც და მე ვილაპარაკებ. ეს არის ძალიან კარგი ბურგერი. ეს ალბათ მწვად ბურგერია, სფინქსი იგივე. სფინქსი იმიტომ ვიყიდე რომ მე მყავს კატა სფინქსი. მე მაგის საპატივსაცემოდ ვიყიდე სფინქსი. მოკლედ ერთი სფინქსი ვიყიდე, ერთი მაქსი ვიყიდე, იმიტომ რომ მე მქვია მაქსი. ერთი ჩიზბურგერი ვიყიდე, იმიტომ რომ ჩიზბურგერის მიხედვით გაიგებ როგორია ესე თუ საბურგერი. კიდევ ერთხელ
და ერთი ვიყიდე ყველაზე პოპულარული ბურგერი, რომელიც ობელიქსი ქვია. სფინქსაც შეეხება, ძალიან კარგი ბურგერია. მაგრამ ნახე, პირველ რიგში სახელები გადაარქვით ბურგერებს, თუ რომ ვერ გაიგებ ვაფშე სფინქსი რა შუაში, ობელიქსი რა შუაში, რომი რა შუაში, კაროჩ, რაღაცნაირი სახელები ქვია. არ მომწონს მე ეს სახელები რა. ჯობია ერქოს ამას ბურგერი წვადებით. ამ ბურგერში არის ხახვი, კარამელიზირებულია მგონი, კეტრის მწნილი, ყველი ძალიან ბევრი, იმდენად ბევრი რომ ყველაფრის გემოსფარავს და ცოტა არაკომფორტულია და მე ცოტა დავაკლებდი ყველს. ორი ცალი ხორცია, მწვადებია, პურია და სადაც ფურცელი მჟავე კეტრი არ ვიცი მგონი ყველაფერი თქვი. კომბინაცია არის ძალიან კაი. პროსტა ჩემი აზრით და ოზიკოც მაგას იძახდა. ოდნავ ნაკლები ყველი უფრო ყველა გემოსში გაგრძნობინებდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ყველი ცოტა სხვა გემოს ფარავს. დანარჩენი ყველაფერი არის ძალიან მაგარი. ღირს 32 ლარი თუ რაღაცა ეგრე. ძვირია, ნამდვილად ძვირია ბურგერი 32 ლარი, მაგრამ ამ ბურგერისთვის მე არ შემენანებოდა ეს ფული, იმიტომ რომ ძალიან კაი ბურგერია. მოდი. სახელოსნო დამოვიწყდა. მე სამწუხაროდ ალკოჰოლს არ ვსვამ ეს პერიოდი და სახელოს დავე არ შემიძლია, მაგრამ აქ იყოს ჩვენთან ერთად. არ ვიცი, რა ვთქვა ამ ბურგერზე. 10-დან 9. ფათი ცოტა ძვირია, გემოები ძალიან კარგია, ძალიან კმაყოფილი ვარ, ძალიან დიდი მადლობა ბურგერ ლაიონს, ძალიან დიდი მადლობა იმ კაცს, ვინც დამიწერა. ეს გასინჯეოდა იმათაც, ვინც ეგ კომენტარი დაალაიქეს, აი მაგარია ძალიან. გადავიდეთ შემდეგზე. წინა ვიდეოში რო გითხარით, გამომწერეთ არ ერთად მინდა თქოდა, მე რეკომენდარებში რომ მიწერით რომ მე ჩაუჯექი და ავარჩიე რენდომაიზერით, მაგრამ რო ავარჩიე, მე რე მივხვდი რომ ამას როგორ უნდა დავუკავშირდე, ვერ უკავშირდები. ფორმას დავტოვე აღწერაში და კომენტარშიც აპინავ თუ რაღაცა. ეგ ფორმა შეავსეთ, სულ სამი ცალიველი იქნება, სახელი, ტელეფონი და ინსტაგრამი. ეგ ფორმა შეავსეთ, გამომიგზავნეთ და აი მაქედან ავარჩევ რენდომ ერთ ადამიანს და შემდეგ გადაცემა ჩავწეროთ ერთად. გამიხარდა ძალიან რომ ეგ აზრი თქვენც მოგეწონათ და დავაიქნათ. მოკლედ ეგ ფორმა შეავსეთ და გამომიგზავნოთ გეოლდებით თუ ყველასა. ამას როგორც ხედავთ, რავი მკვდრისფერი აქვს. მოდი აბა გავსინჯოთ და არ არის რა კაი ნაკეთები. პეცოუში ჩავაწოთ, ეს პეცოუსის ნაკეთება არ ვიცი რა ნახოთ. ალბათ კეჩუპი და მაიონეზი არ ვიცი. ნაგეტები არ მომწონს და კარტოფილი მიუხედავად იმისა, რომ ისეთია როგორც მე მიყვარს, ზიგზაგად დაჭრილი. მაინც რავი. დიად არ მომწონს რა, მაგრამ ისე რა, გადასაგდები არც ერთი, არც მეორე. ამაზე ცუდი კარტოფილი და ნაგეტებიც მეჭამია, მაგრამ არა. დიად არ მომწონს. ამას დაუწერდი 10-დან 4-ს ალბათ. არ ვარგა რა მართლა. ბურგერი თან კი წავა განვიდეთ ყველანაირი კარტოფილი წავა, მაგრამ აი ესეთ მარტო კარტოფილის ჭამა რო გინდოდეს, ეგეთი ავატყოფი თუ არსებობთ, იმიტომ რომ ეს მარტო კარტოფილს და კეჩუპს ჭამთ ხოლმე არ მოგეწონებათ. აი რა. ოუ. ماشي ხედე. ეს რომელი ბურგერია? ყველი რატო დაასხი თავზე? გამეც პასუხი. ვინც ამას ყველი დაასხა თავზე? გამცეს პასუხი, რატო დაასხა თავზე და არ ჩადო შიგ? რას ნიშნავს ყველის თავზე დასხმა? რო ჩავკმეჩავ, წერებზე ხო შემეძილება? აი რა არის ეხლა? აი რა რა არის? შიგნით არ ჯობია რომ ყველი იყოს, მოდი გავჭრათ რა. ეს ხელი რატო დავიბინძურე რო? ჩემი კაი. ჩემ თვალი მოიხსენი, ახალი გაიკეთებლა. არა, всё, всё. საინტერესოა. კი არ გავუკეთებ მოკალი ეს ბურგერი. ძალიან კარგად გამოიყურება, მაგრამ თავზე აქვს ყველი. მოდი ისევ ჩავკმეჩავ და აი ეს თავზე ყველია უკაროჩე, არ მომწონს. აი ამარა იჭოდა წინა, რაღაცა მაკლია რა. არა, მე მგონი პირიქით ნაკლები ყველია. მოდი ნახოთ რეებისგან შედგება. წინა ბურგერმა ძალიან მაგალი თამასა დადო რა, ჩემი აზრით. სადაც ფურცელი ხახვი, ყველი, კიტრი, ხორცი, ბეკონიც არის. ნორმალური ბურგერია, აღფრთოვანებული არა ვარ, ზევიდან ყველს ცოტა მინუსი. მოდი რაც კიდევ უკვეჭ და გადავიდეთ შემდეგზე. შევაფასოთ და გადავიდეთ შემდეგზე. რაც ამბურგერებში მომწონს, აი ხორცი ეტყობა ხოლმე, ეს ხარისხიანი ხორცია თუ უხარისხო ხორცია რა. აი მაგალითად გოჩიტს ბურგერი შეჩამო, მიხვდები რომ მანდ რაც დევს ეგ ხორცი არ ვარგა რა, მაგრამ აქ ხორცი ეტყობა რომ ნორმალური ხორცია, ხარისხიანი ხორცია, ასე თუ ისე და არც პური არ არის ბევრი და ხორცი ნაკლები, ეს პროპორციებით ჩემთვის ნორმალურია. ეს ბურგერი ჩემთვის ნორმალური იყო რა. ობელიქს ბურგერი, როგორც გაირკვა, ეს ობელიქს ბურგერი იყო. 700 სიმსახურებს 10-დან რა, იმიტომ რომ ძალიან გასაგებია ბურგერი არ არის, მაგრამ კაია. გადავიდეთ შემდეგზე. შემდეგი ბურგერი არის ალბათ
არის ეს ბურგერი, რომ ვერ მივედით მაქსამდე? ვერ ვიგებთ რა რა ბურგერია. აი რომ მიგეწერათ ზედ რა რას რა ერქვა, კარგი იქნებოდა რა. ამასაც ძალიან ბევრი ყველი აქვს, აი შეხედე, ამოვიღე და შიგ ძალიან ბევრი ყველია. ამას ეხა პრობლემა კი არ არის, ძალიან მიყვარს მე ყველი. უბრალოდ თავზენ უნდა ასხავთ რა. ოკეი, მოდი ეხა ესეც გავკეთოთ. ძალიან ფუნფულა პურია და ვნახოთ შიგნით რა ხდება. ოკეი. ო, ჰამბურგერთან ცოტა პრობლემები მექნება მე მგონი, იმიტომ რომ ხორცის და პურის პროპორცია ძალიან ცუდია. შეხედე. ხორცის და პურის პროპორცია როცა არის აი ესე უხეშად დარღვეული, მე ძალიან არ მევასება რა. ძალიან დიდი პური და ძალიან პატარა ხორცი. ალბათ ეს ჩიზბურგერია. ასე მგონია რომ ეს ჩიზბურგერია, იმიტომ რომ მხოლოდ ყველი ერთი ცალი ხორცი ხახვი, სადაც ფურცელი და პური აქვს. ალბათ ჩიზბურგერია და ზუსტად ეს ის ბურგერია, რომელიც მე ხედავდა საფასებ, როგორია ესეთვის საბურგერე საბოლოო ჯამში. ნახე, ეს არის ხორცი, პური და პური. ანუ ძალიან პატარა ხორცი და ძალიან ბევრი პური. ეს ნიშნავს იმას, წინასწარ, არ ვიცი, როგორ იქნება, თუ ამ ხორცს მასასწავლებ მოახდინა, თუ ძალიან ბევრი გემოს გამაძლიერებელი ჩააყარეს ფარში. წინასწარ მგონია, რომ ცოტა ცუდი იქნება, მოდი ნახოთ რა, ბევრს ვილაპარაკებ წინასწარ ჯობია. საბოლოო ჯამში იმდენი ყველი აქვს, რომ პურის გემოს ფარავს ეს ყველი, მაგრამ ხორცი კარგება, იმიტომ რომ ძალიან ცოტაა. პური არ არის დომინანტი, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრია. ყველია დომინანტი, იმიტომ რომ ყველს უფრო ინტენსიური გემო აქვს და უფრო ბევრია. ძალიან ბევრი ყველია. ძალიან გემრიელი ყველია. აი, როგორ არის იცი, დაუწყეთ მაგარი ბურგერით, მე რეკვევით, ეს უფრო ქვევით არის. ანუ ამაზე გემრიელი ჩიზბურგერი რა თქმა უნდა გამისინჯავს, მაგრამ ესეც არ არის ცუდი. ჩიზბურგერის თვალსაზრისით ისეთი ცუდი რაღაცები ხდება ზოგ-ზოგიერთ ჩიზბურგერებში, რომ ამაზე ცუდია თქო ვერ ვიტყვი რა. ნორმალური ჩიზბურგერია, ამას მივცემდი 810-დან, შეიძლება წინა ბურგერის ეიფორია მომყვება, პირველი ბურგერის ეიფორია და ამიტომ ესე, მაგრამ ნუ ნებისმიერ შემთხვევაში არ მინდა რომ ძალიან ცუდი ქულა მივცე რა. ნორმ ჩიზბურგერია, უბრალოდ ხორცი აქვს ცოტა. თუ ხორცს მოუმატებთ, ჩემი აზრით უფრო კაი იქნება. ჩემი აზრით ჯობია რომ ეს სამი ვარ ძურიღიდეს და უფრო კაი ხორცი, ბევრი ხორცი ქონდეს, ვიდრე ეს იყოს რაც არის. რენდომ პროდუქტი მაღაზიიდან. ეს არის Hungry Man-ის ჩიფსები, რომელიც საუკუნეა უკვე რაც მაღაზიებში იყიდება, ბაზარზე არსებობს და გინ დაიჯერე, გინდა რა მე ესენი არ გამისინჯავს. ამბობენ, რომ ეს არის ჩაობრივი ფიქსიო. მაგრამ ნუ არ ვიცი მე ესე არის თუ არა. ა ფრიქსი მერხლა გამომიგზავნა თავისი დიდი ყუთი. და ეგ იყო ალბათ ერთადერთი ჩემი შეხება ფრიქსთან. და დიდად არ მომეწონა და იმედია ესეც ფრიქსნაირი არ არის. ნუ გამომდინარე იქიდან რომ მე იუთუბერი არა ვარ, არანაირი სოლიდარობა Hungry Man-ებს აბსოლუტურად ობიექტურად გეტყვით, როგორი არის ეს ჩიფსი ჩემი აზრით. აა, რაც კაი არ აგინა. რისია? არა, ჯენდა ხახვი, ნორმა. მაგრამ თუ დაუჭებით რეალისტები, ეხლა რაც მარკეტებში იყიდება, ხახვის და რაჟნის ჩიფსები, ამაზე მდიან კარგები არ შეგობს რომ. ეს უბრალოდ ქართული რო არის და უბრალოდ Hungry Man-ის რო არის, მარტო მაგიტომ შეიძლება იყიდო ალბათ. მაგრამ ობიექტურად ალბათ შენ თიცი. ან 3-დან 4 საათი სხვა ჩიფსები არ ვიცი რა ღირს, მაგრამ 20 ზახის რო იაფიოს ოთან შედარებითო, არ დაუკრები ვარ ნავდა ფასებზე. სხვა ჩიფსებს, იმიტომ რომ ჩიფსებს ნაკლებად ჭამხობენ, მაგრამ თუ ვიქნებით რეალისტები, ამაზე კარგი რაჟნის და ხახვის ჩიფსები არის ბევრი. მაგრამ ესეც არ არის ცუდი. ნორმ. ბროდ იმ რომანტიკით თუ მიუძგები რომ ქართულია და ქართველი იუთუბერების სახელს ატარებს, გაიბედნიერებ თუ რაღაც გაიხალისებ ამის მიხნევის პროცესს. მეორე. ბეკონი. აჰა. რაღაცნაირად იფშხნება, კი არ ტყდება. იფშხნება. ხვდები რას გეუბნები, ხო გაქვს გასინჯული, ხო ყოველს გაქვს გასინჯული. არ ვიცი როგორ გითხრა ეს შეგრძნება. კბილის დაჭერის დროს ეგრევე ფხნილად იქცევა თითქოს თუ რაღაცა კიდე შეგრძნება მაქვს. რაც ძალიან კარგია. აუ რა ვიცი რა გითხრათ რა. მიგცემდე 10-დან 5-5-ს ორივეს ჯამში 10 გამოდის, კაი. 10-დან 5-ს მივცემდი და კიდე ერთს დავუმატებდი, იმიტომ რომ ქართულია და კიდე ერთს, იმიტომ რომ მაგრამ როგორც თავში აღნიშნე, მე იუთუბერი არა ვარ და არანაირი კოლეგიალურობა 6. გადავიდეთ ბოლო ბურგერზე, ლაიონების ბურგერ ლომების ბოლო ბურგერზე.
სხვა შორის ბურგერ ლომები ძალიან კაი სახელია. საერთოდ ლომი ძალიან მევასება, როგორც არსება, მე ამბოხი არსება. ეს არის ალბათ მაქსი, ბიგ მაქსი, ჩემს სახელს ატარებს. ესე იგი, როგორც გითხარი, ვარჯიში დავიწყე, ძალიან ბედნიერი კაცი ვარ, დღეს ფეხების დღე მქონდა, ჯერ კიდევ მშია. მიუხედავად იმისა, რომ ამდენი ვჭამი, აზე ხარ ამდენ რამე წლის ვარჯიში. განწყობას ხო ამაღლებს. მადას ხო ხსნის და მე ეს რასაც ჭამ კონში კი არ მიდის, ჯანში მიდის. და რავი, 1000 რაღაც დაიწყე შენს ვარჯიში 100 ხარ სახლში. ამასაც თუ თავზე დაასხეს ყველი, აი კაროჩე რა. ვინც ეს გააკეთა, იმის შულს ქვია მაქსი და იმიტომ დაარქვა ეს ბურგერიო. აი ეს ბურგერი კი არა და ეს სახელიო. მოდი აბა ვნახოთ რა აქვს შიგნიდან. აუ ეს არის ჩიზბურგერი, თუ ვეღარ გავიგე რა. ჩიზბურგერს გავს ესეც. ეს და ჩიზბურგერი ერთ და იგივე ტიპია, მგონი პროსტა ამას ორი ცალი ხორცი აქვს. ანუ შეხედე, იგივენაირად გამოიყურება როგორც ჩიზბურგერი იყო. მე მგონი ეს არის მაქსი და ის იყო ჩიზბურგერი, არ ვიცი რა. პროსტა ორი ცალი ხორცი აქვს, ყველი ორი ხორცი, სალათის ფურცელი, ხახვი, ჯავი კიტრი. გავსინჯოთ, მაგრამ ამისგან ახალს ვერაფერს ვერ მივიღებთ ჩემი აზრით და იმედია ეს არ არის მაქსი და მაქსი პირველს ერქვა. იმედია. ჩიზბურგერი ჯობია. ეხლა ეს ამას გეტყვით რა. იმედია რომელიმე ბურგერ ლაიონსის წარმომადგენელი ან თანამშრომელი ამ ვიდეოს ნახავს და ჩემი შეხედულება მინდა გაგიზიაროთ ჩიზბურგერთან დაკავშირებით. ჩიზბურგერი არის ბურგერის ბეისიკი რა. ჩემი აზრით ძალიან მიგდებული გაქვთ რა. ანუ ყველა ბურგერი ასე თუ ისე ნორმალური, კარგი იყო რა. და ჩიზბურგერი იყო აი დაღლილი ბურგერი იყო, ერთ ცალი პატარა ხორცი ეძუშინით და ამხელა პური და რაღაცები არ ვარგოდა რა, კაროჩე. და ჩიზბურგერი ეგეთ ტიპი არ არის, რომელიც ესე მომდაიკიდო ჩემი აზრით. ჩემი აზრით ჩიზბურგერი ის ბურგერია, რომელიც უნდა ქონდეს ერთ-ერთი ყველაზე გემრიელი, იმიტომ რომ ყველაზე ბეისიკ რაღაცაა რა. და ჩემი აზრით თქვენც და ყველა საბურგერებმაც მეტი პატივი უნდა ცეს ჩიზბურგერს, აი ამ ბეისიკ ბურგერს, საიდანაც დაიწყო ზოგადად ბურგერების ისტორია და ქონდეს კეთილი ინებოს და კონდეს ეს ბურგერი ერთ-ერთი ყველაზე გემრიელი. გემრიელი ჩიზბურგერი გაკეთება ძნელი არ არის. უბრალოდ ადეკვატური ზომის პური ჭირდება, ადეკვატური ზომის ხორცი, ადეკვატური ზომის ყველი და სალათის ფურცლასა ხახვსაც ნუზავ თუ გინდა. ანუ მარტო ეს სამი ინგრედიენტი რო უკნა კარგი, კაი ჩიზბურგერი გამოვა რა. ხო, არ ვიცი, როგორც თქვენ გინდათ, მაგრამ ჩემი აზრი ეგეთია. ეს ბურგერი ნორმალურია, ჩიზბურგერი ჯობია და ძალიან ტყინს უკვა ბურგერი ჯობია ჩიზბურგერს. ამას უკვე მეტი ხორცი აქვს და უკვე გემრიელია. ჩემთვის ეს არის ჩიზბურგერი და არა ის. როცა ტიპს ბურგერი გინდა, უბრალოდ ბურგერი რა. რაღაცაა ეთეთის რაკების გარეშე. გინდა ჩიზბურგერი, ხო? მაკდონალდსში ხო ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ბურგერი, ერთ-ერთი კი რა, ყველაზე პოპულარული ბურგერი ჩიზბურგერია, იმიტომ რომ მარტივია და გემრიელი. ეს ასპექტი ძალიან ხშირად ეპარება სხვადასხვა საბურგერებს. ახე. ეს პეცოუსი რაღაცა მაიმუნობა. ყველა სოუსი თვათ ყველა გამოძახებული ვარ გამოვიდეს. ფილიარ არის. მაგარია. არა, ეს ყოლის სოუსი ცოტა არ ვარ გამომგონე, მოიცა. მე მგონი რაც ბურგერებს აქვს, ეგ არ არის? თუ მეშლობა. მგონი ეგ არ არის. მოკლედ რა არის ეს ბურგერები ვერ გავარკვიეთ, მაგრამ ბოლოს რაც შევჭამე, ეს საბურგერე კარგ ბურგერებს აკეთებს. აი ამ ბოლო ბურგერს, რომელსაც ორი ხორცი ყველი, ანუ რომელიც იდეა ჩიზბურგერი იყო, რავი, მივცემდი 800 და 900 და 800 შორის მივცემდი. როგორ ქვა ჩიზბურგერი, მაგრამ რაღაცა გამქრია ეს დავაკოთ და 7 ქულა კონდეს. და რა შეეხება ვენდისის ახალ ბურგერს, ეხა ნახე როგორი რაღაც დაგვემართა. ტელეფონზე მქონდა ხმა გამორთული გადაღების დროს და შეკვეთილი მქონდა ეს ტაკის ბურგერი ვენდისიდან და თურმე კურიერს ურეკია და წავიდა რა მერე რომ ვერ გამაგონა და აი რაღაც 5 წუთის შემდეგ ნახე ტელეფონი და ალო, უკაცრავად გამორთული მქონდა ხმა ტელეფონზე, ძალიან წახვედით. უკვე გადაგიგნო ბარათაშვილიში და მიხრე სახურეშიცაო და 20 მიწერე ხა ხმა და რაღაცნაირად მაგისმიხედვით ვიზავო. აჰ. კაი, რაღაცნაირად მომეტანე და ერთი შეკრალული ჩემზე იყოს. არა, როგორ კადრება ბრად, მოგაწონეთ. ეს ლუდი რომ მივეცით, ჯერ არიღებდა, იმიტომ რომ ალბათ ძიმია და მუშაობა უნდა გაიგრძელებინა და მე თქვა რომ ვაფშე დავანებებ მუშაობას თავს და ბიჭო თათა ჩაუჯდები ამ ლუდს რა და ალბათ წავიდა ეხა cancel-ს დააჭირა აპლიკაციაზე და მადლობა თუ უყურებავ ვიდეოს, ძალიან დიდი მადლობა რომ მომბრუნდი ჩვენს გამო და იმედია მოგეწონება სახელოსნოს ლუდი. ეს ტაკის ბურგერი. ეს ტაკის ბურგერის 5. სასახოცებიც არის, ნუ დღეს ვენდის ღი არ არის, უბრალოდ ეს ახალი ბურგერი რო გაიჩიტა, მინდოდა რომ შემეფასებინა. ვენდი დიდად იმის ღირსიც არ არის, რომ მარტო ამაზე გადავიღო ვიდეო ამ ერთი ბურგერის გამო. და პროსტა ეს ბურგერი გამოვიძახე რა. ნახე ამ ბურგერის განხილვა რამდენიმე და იცი რა, ჩემი აზრით პოლიტიკური ასპექტებით უდგება ამას ხალხი და მე ხა ცოტა რეალურად მინდა რომ შევაფასო რა. ამას ტაკის ბურგერად აქცევს, აი ეს 4 ცალი ტაკის ჩხირი შიგნით და всё. ანუ
ეს არის ამის ტაკის ბურგერობა? თუ ეგრეა, ანუ მაშინ მეც არ მომეწონება. 4 ცალი ტაკისი, ჩიზბურგერი 4 ცალი ტაკისით. სალათის ფურცელი, პომიდორი, ერთი რგოლი ხახვი, როგორც ვენდის უყვარს. ა რაღაც соуსია და ალბათ გვაკამოლია, იმიტომ რომ ტაკისი ცოტა მექსიკური ტიპია და გვაკამოლე იქნება. ავოკადოს соуსი, პური, ეს სალათის ფურცელი, ტაკისები, ყველი და ხორცი. ფოტოზე გამოიყურება როგორ იცი? მოგინდება, მაგრამ აქ შეხედე. ანუ ეს არის ჩვეულებრივი რაღაცა ბურგერია, ბეისიკ ბურგერია, უბრალოდ ტაკის ბურგერად აქცევს ტაკისი, მგონი. მოდი ხა ეს ტაკისები ავიღოთ. ხაოდოთ გვერდით, ტაკისის გარეშე გავსინჯოთ და რეალურად რომელი ბურგერია მივხვდეთ. აღარ არის ცხარე, იმიტომ რომ ტაკისი აცხარებდა. ხა დავაბწინაზე ყველა დავიხოს ბიჭები, ვერ ცხარე. ეხა ნახე რა. ეს გავს W ბურგერი როაქვს ვენდის, ხო იცი? რო თქვა ეხა ტაკისი არ უხდება თქო, ცუდი და არასამართლიანი კაცი უნდა ვიყო, ამიტომ მაგას არ ვიტყვი. ანუ ცუდი ბურგერი არ არის ნაღდად რა. ხა რეებიც მეწეღან ჭამე იმას, რა თქმა უნდა ვერ შეედრება. ეს ცუდა გასაგდები ბურგერი არ არის, რაღაც ნორმ ბურგერია რა. 18 ლარი გრეს. აი გაცუდდა ბურგერი. აი სად გაცუდდა. 18 ლარი ამ ბურგერისთვის ვწვირია. ნორმალური ბურგერია, უხდება ტაკისი, განა არ უხდება. მე რო ტაკის ბურგერი გამეკეთებინა, ცოტა უფრო რაღაც ცოტა სხვა რამეს ვიზავდი, უფრო კრეატიულს. აი ცოტა უფრო სხვა ტაკისის ელემენტსაც შევიტანდი რა, ან соус ვიზავდი ტაკისისას, ან რაღაცა. აი არ ვიცი, რამეს ვიზამდი, მაგრამ ეს მარტო ტაკისი და გვაკამოლე, ჩემი აზრით, ტაკის ბურგერობს, ჩვეულებრივი ბურგერია, მოკლედ ტაკისის დამატებით. ყარა ხაშუნა რა. 4 ტაკისი ცოტა 6 მინიმუმ ჩადეთ. იმიტომ რომ ძალიან ბურგერზე ვერ ნაწილდება ეს 4 ტაკისი და ცოტა შეგნიშნავსა. აუ, ფასი ძალიან ძვირია. 18 ლარი ამისთვის მართლა ძვირია. 18 ლარად შეგიძლია უკეთესი ბურგერების ჭამა, მე მგონი. საბოლოო ჯამში ამ ბურგერს მივცემდი 6 მივცემდი 10-დან ფასის გათვალისწინებით. 4 ცალი ტაკისის გათვალისწინებით და ყველაფრის გათვალისწინებით რაც ვლაპარაკეთ. 6-ზე მეც მე მგონი არ იმსახურებს. დამიწერე ქოვით კომენტარებში შეგავსინჯო შემდეგი, რასაც ყველაზე მეტი ლაიქი ან კომენტარი ექნება, ეგ საჭმელი იქნება შემდეგი. ის ფორმა რომელიც კომენტარებში და აღწერაში დავტოვე შეავსე, იმიტომ რომ შემდეგ ვიდეო ერთად გადავიღოთ. ეს იყო შენი მაქს კოლაფსიკო და კარგად იყავი. აბა. ჩატ ლიონებში. არც ყოფილიყო, არც წავალ. ეს არ ვარ გამართლა. წა ბურგელონებს წავდები თორე, წავალები დოდე თორე. ბურგერ საბურგერებში არ დავდივარ ხოლმე, მარტო ნამბერეიჩი მივდივარ ხოლმე, თორე კაილუდი აქვს თიქ რა, მაგრამ. ამ ბურგერების მუღამი არის რომ დიდია და გემრიელიც არის. ისო ადგილზე ალბათ უკეთეს შეიძლება იყოს. თიდა და აღარ მიყვარს ეგეთი ბურგერები რა, ეთებიანი ბურგერები, აი ძალიან აჩალი ბურგერი. მარტივი რაღაცები მეოსება უფრო რა. ეს ბურგერი რაღაც მარტივია. ხო, ყველი და ხორცი და პური და всё რა. აი ეს რაღაც ისინი უკვე რაღაც სხვაგან მიდის, ბურგერის რომანტიკა ცოტა წდება რა ჩემი აზრით. საბურგერში კაია, მაგრამ საბურგერში არ წავედი. რომელი მიდის?